ბრუნდებით 16 წლის უკან. იმ დღიდან, როდესაც დავიბადე, მე დამეკისრა მოვალეობა. ძალიან ბევრი ადამიანი ეძახდა ნიჭს, ბევრი ადამიანი ეძახდა ამას სასწაულს, იღბალს. მაგრამ ჩემს გულში ყოველთვის ვიცოდი, რომ ეს იყო მისია, და ეს მისია იყო დიდი. ამ კადრებს, რომელიც პატარა ბიჭუნას დღევანდელ გულწრფელ სიტყვებს ყველაზე ზუსტად ასახავს ქართველი მაყურებელი პირველად უყურებს. საქართველოს პატარა სოფელ რუისში დაბადებულმა მაშინ არც კი იცოდა რა იყო ამერიკა. არც ის უფიქრია, რომ წლების შემდეგ მასთან ამერიკულ ახდენილ ოცნებებზე სასაუბროთ ნიუ-იორკში დილის 9 საათზე დავურეკავდით. აბა ეხა როგორ იქნება? დილამშვიდობისა, პირველ რიგში როგორ გზდობ თავს მოგვიყევი? დილამშვიდობისა, ხო ჩემთან დილა არის. გავიხვიძე სპეციალურ დამეკისრისათვის. ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგიხადოთ პირველ რიგში ჩემი მოწვევებით. დღეს ჩვენ შორის მანძილი ძალიან დიდია, მაგრამ გეგმებზე და მიზნებზე სასაუბროთ ეს ხელს არ გვიშლის. მიუხედავად იმისა, რომ ჯერ არასრულწლოვანია, მის შემოქმედებით ბიოგრაფიას ბევრი გამორჩეული ფურცელი აქვს. ამჯერად 16 წლის ალექსანდრე ზაზარაშვილმა ამერიკის შეერთებული შტატების საკონცერტო ტური დაიწყო. ეს კადრები ნიუ-ჯერსიში 19 ნოემბერს გამართული კონცერტის ნაწილია. პერფორმანსით, შოუს ელემენტებით მომღერალი მასთან მისულ გულშემატკივრებს თავისი ცხოვრების შესახებ უყვება. შემდეგი იქნება ფილადელფია, სან-ფრანცისკო, ვაშინგტონი და ამერიკის სხვა ქალაქები. ნუცა შანშიაშვილი ყველამ ვიცით, გამოცნო თავისი ერთ-ერთი მეგობარი, ნათია პაპასკირი, რომელმაც შემომთავაზა, რომ გაგვეკეთებინა ამერიკული ტურნე და აი მართლა ვეძებდი უკვე, რომ აი რაზე და აი რა გამეკეთებინა, რომ აი უფრო გამოცოცხლებულიყავი ჩემი კარიერის ხრე და უკან გადახვევა იყო ამ იდეების ყველაფერი რაც მქონდა და მინდოდა რომ ამ ტურში ჩამედო. ტურს წინ უძღოდა წიგნი სახელწოდებით ბიჭი ოცნებით. I am a boy with a dream. სადაც ალექსანდრე დაბადებიდან დღემდე თავის ცხოვრებაზე, კონცერტებზე, ბედნიერ წუთებზე, ბევრ ნერვიულობაზე და მის განცდებზე გულწრფელად გვიყვება. წიგნი ამერიკულ ტურს ლაიტმოტივად გაზდევს და გულგრილს ვერავისტოვებს. ზუსტად ამ ვიდეოს, როდესაც უყურებნა ხალხი, გახსნით ვიდეოს, არ ვიცი, გამოვიხედე კულისებიდან და ხედავ ყველა ტირის და მეთქი აი რაღაცა აი არ ვიცი თან რაღაცა შევიბოჭე და ზუსტად ჩემ მეგობართან ერთად ვიდექი ვაჟაქვია. აი იმდენად ემოციური იყო რომ თავი დავადე და დახუჭე თვალები ყურებზე ხელები დავიდე რომ არ მომესმინა რომ ხმაზე მერე ეფექტი არ ქონოდა გახსნისას. სამი წელი გავიდა რაც ალექსანდრე უკრაინული მუსიკალური შოუს ვოისის გამარჯვებული გახდა და მთელი ქვეყანა ალაპარაკა. მანამდე ქართულ ნიჭიერში გამოდიოდა. ვარ გორიდან და მღერ. მონაწილეობდა სხვადასხვა ქვეყნის კონკურსებში და თავისი ნამღერით ყველას აოცებდა. ამერიკაში 3 წლის წინ, რამდენიმე თვით მამასთან ერთად, კონკრეტული პროექტისთვის წასულს პანდემიამ გეგმები თავდაყირა დაუყენა. თუმცა ქართულ მომღერალ ბიჭუნას შესაძლებლობა მიეცა კონექტიკუტის შტატში გამართულ ნიჭიერში მონაწილეობა მიიღო. იქაც გაიმარჯვა. მინდა რომ ქალ შესაძლებლობა მქონდეს, რომ თელ სოფლიოს და ჯერ ამერიკას და თელ სოფლიოს გავაგებინო საქართველოს შესახებ. იმდენად დატვირთული განეგი მაქვს რომ აი ვუყურებ ხოლმე ავიღებ უბრალოდ კალენდარს და ვუყურებ რა შემიძლია სად ჩავტიო იმდენი რაღაცის გაკეთება მიწევს. დღეს ალექსანდრე მილოცებს სხვადასხვა ქვეყნიდან იღებს. იცის რომ ამასახში ამერიკული ტური პატარა ამბავი არ არის. ყველაზე თბილ მოკითხვას სოფელ რუისში აგზავნის დედასთან და ოჯახის წევრებთან. გამუდმებით ვნახულობდი სიზმაში ჩემი ჩასვლის დღეს. და ჩემი როგორ მესამებოდა, ჩემებს როგორ ნახულობდი, ჩემ დასთან რო ლაპარაკები მქონდა. აი ამ ყველაფერს ნახულობდი ხოლმე თითქოს ყოველ დღეს სიზმაში და აი რო გავიგუძები ხოლმე უბრალოდ მინდოდა რომ იქ ყოფილიყავი. ჩემზე მეტად ეხა არავის არ უნდა შენი ჩახუტება. დასახული მიზნისკენ გზას აუცილებლად გააგრძელებს და ზუსტად იცის, რომ ეს სიზმარიც ახდენილი ოცნების ნაწილი გახდება. ეს არის ბიჭი ოცნებით და ამას ვერავინ შეცვლის. And nobody can ever change that.
დაასრულოთ ალექსანდრეს და ჩვენს მაყურებელსაც. და დიდი მადლობა ქეთი იგურიძეს, რომ დაგვაწია მოკლედ იმ სიახლეებს, რაც ამ პატარა ბიჭის, უკვე პატარა აღარ ეთქმის, მაგრამ ამ პატარა ბიჭის დიდ წარმატებებს. იცი, ასე მეჭუყდება ხოლმე გული აი ალექსანდრე და საბედნიეროდ საქართველოს ბევრი ასეთი ბავშვი გვახსოვს, ხო, რომ მომას მართლა გვასახელოთ, ჩვენი სახელიც გაიტანა საზღვებს გარეთ, ჩვენს გულ შემატკივროთ და აი ატარები იყვნენ და ხოლმე დიდი ადამიანები არიან და უკვე აკეთებენ, აგზელებენ იმ საქმეს, რომელიც ასე კარგად გამოსდით და უყვართ და მადლობა მათ ამისთვის.